აუდიტორული საქმიანობით დაკავებულმა კომპანიებმა 2022 წლის შედეგები ბუღალტრული აღრიცხვის ანგარიშგებისა და აუდიტის რეგულირების სამსახურს წარუდგინეს. სამსახურის მონაცემთა ბაზაში სულ 268 კომპანია არის რეგისტრირებული. 2022 წლის განმავლობაში საქართველოში მოქმედი 15 უმსხვილესი აუდიტორული კომპანიის შემოსავალი უშუალოდ აუდიტორული მომსახურების გაწევიდან 7%-ით შემცირდა და მან 49.9 მილიონი ლარი შეადგინა. აუდიტორული კომპანიების შემოსავალს სხვადასხვა წყაროდან იღებენ. ეს არის კლიენტებისთვის ფინანსური და იურიდიული კონსულტაციების გაწევა, ასევე აუდიტორული ანგარიშებისა და კვლევების მომზადება, საბუღალტრო სერვისის აუთსორსინგი და სხვა. თითოეული კომპანია ვალდებულია, რომ ყოველი წლის შემოსავლების შედეგები ანგარიშგებისა და აუდიტის რეგულირების სამსახურს წარუდგინოს. სწორედ ამ მონაცემებს ეფუძნება აღნიშნული რეიტინგიც. გამოქვეყნებული მონაცემების მიხედვით, ყველაზე შემოსავლიანი აუდიტორული კომპანიების სიის სათავეში საერთაშორისო ბრენდები დომინირებენ. რეიტინგების ხუთეულში ლიდერის პოზიციას PwC იკავებს 11 მილიონ ლარზე მეტი შემოსავლით. მეორე ადგილზეა UI 10 მილიონ ლარზე მეტი შემოსავლით. მესამე ადგილზე KPMG-ა 8 მილიონ ლარზე მეტი შემოსავლით. მეოთხე ადგილს Bidio 5 მილიონ ლარზე მეტი შემოსავლით იკავებს და ხუთეულს აუდიტორული ფირმა Deloitte ხურავს 2 მილიონ ლარზე მეტი შემოსავლით. აუდიტორული სექტორის სერვისზე მოთხოვნას ფინანსური გამჭვირვალობის რეფორმა უწყობს ხელს. კომპანიებს, რომლებიც შესაბამის კრიტერიუმებს აკმაყოფილებენ, საკუთარი ფინანსური ანგარიშების საჯაროდ გამოქვეყნების ვალდებულება ეკისრებათ. რეფორმის შედეგად ასობით კომპანიამ, სხვილმა თუ საშუალომ, საკუთარი წლიური შედეგები გაასაჯაროა. ამან კი თავის მხრივ აუდიტორების მომსახურებაზე მოთხოვნა გაზარდა. 15 აუდიტორული ფირმის მიერ მიღებული აუდიტორული საქმიანობის შემოსავალი 2022 წელს ასე გამოიყურება.